Ეთერშია ეკონომიკა, მე ირაკლი იქნაველიძე. საქართველოში მსხვილი ბიზნესის შემოსავალი უწყვეტად იზრდება. ასეთია ის მონაცემები, რასაც საქსტატი და სხვა დამკვირვებლები გვთავაზობენ. გასულ წელს ბანკები მოგებას გავიდნენ, რითელ სექტორი არ ნახულად გაიზარდა და მისი შემოსავლები განსაზღვრად მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. ფაქტია, რომ ქვეყანაში ფული არის, ეს ფული ბუნებრივია, რომ შემოსულმა რუსებმაც გაზარდეს და ადგილზე მოზიდულმა კაპიტალმაც. მთავარი კითხვა კი, რაც ჩვეულებრივ მოქალაქეს ამ მონაცემების შემკურეს უჩდება, ისაა თუ როგორ იხერებს ამით თავად, რამდენად გაიზრდება მისი ცხოვრების ხარისხი უახლოეს მომავალში და შეძლებს თუ არა ფასების ზრდის პარალელურად შემოსავლების გაზრდას. როგორ უნდა გაიკეთო კარიერა თვითონ ამ ბიზნესში, როგორ შეიძლება დაიწყოს სულ პატარა პოზიციიდან და მაღალ შემოსავალს მიაღწიო. Არის კი ეს შესაძლებელი ჩვენს ქვეყანაში. Რა უნდა გააკეთოს მან, ვინც სოფლად ცხოვრობს, სოფლის მეურნეობაშია ჩაბმული და სწორედ ასე წარმოუდგენია ფულის შოვნა. Რა შეუძლია სახელმწიფოს მის დასახმარებლად გააკეთოს და არის თუ არა ეს გამოსავალი სუბსიდია. Სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში, მანამდე კი თვალი გადავალოთ გასული კვირის რამდენიმე სიახლეს. საქსტატის მონაცემებით 2024 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით საქართველოში ინფლაციის დონე 0.3%, ხოლო წლიური ინფლაციის მაჩვენებელმა 0% შეადგინა. Ნულოვანი წლიური ინფლაცია ნიშნავს, რომ მიმდინარე წლის იანვარში გასული წლის იანვართან მიმართებით სამომხმარებლო ფასების ინდექსი არ შეცვლილა. რაც შეეხება საბაზო ინფლაციას, იანვარში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4%, ხოლო თამბაქოს გარეშე წლიური საბაზო ინფლაციის მაჩვენებელი 1.2% იყო. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლებამ შემდეგ ჯგუფებზე. ტრანსპორტის ჯგუფში ფასები გაიზარდა 4.3%, ფასები მომატებულია სატრანსპორტო საშუალებების შეძენაზე, სადღაც 7.8%. პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე 4.2% და სატრანსპორტო მომსახურებაზე 2.8%. სხვადასხვა საქონლისა და მომსახურების ჯგუფში ფასები გაზრდილია 9.2%. ფასების მატება დაფიქსირდა ქვეჯგუფებსაც. საფინანსო მომსახურება 26.6%, პირადი ნივთები და ასევე სხვა კატეგორიებში ჩაურთველი ნივთები 4.4% და პირადი ჰიგიენა 4.1%. ალკოჰოლური სასმელები თამბაქოს ჯგუფში ფასები გაიზარდა 3.5%. ფასება მოიმატა როგორც თამბაქოს ნაწარმზე, სადღაც 5%, ისე ალკოჰოლურ სასმელებზე დაახლოებით 3%. მიმდინარე წლის 1 მარტიდან სარეკლამო შეტყობინებები წინასწარი თანხმობის გარეშე აღარ მოგივათ. აღნიშნულ ცვლილებას პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ახალი კანონი ითვალისწინებს. კომპანია Maxicom-მა უკვე აცნობა მომხმარებლებს, რომ იცვლება სარეკლამო შეთავაზებების მიღების წესები და მომხმარებლებმა თავად უნდა დააფიქსიროს, არის თუ არა თანახმა მისი მონაცემები პირდაპირი მარკეტინგის მიზნით დამუშავდეს. ამასთან 1 მარტიდან Maxicom-ში დაინიშნება პერსონალურ მონაცემთა დაცვის ოფიცერი და მომხმარებლებს შეეძლებათ მას მიმართონ პერსონალურ მონაცემთა დამუშავებასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ქართულმა ბანკებმა 2023 წელი რეკორდულად მაღალი 2.7 მილიარდი ლარის წმინდა მოგებით დაასრულეს. მოგება 2022 წელთან შედარებით 30%-ით აა გაზრდილი. ბაზრის ლიდერები საქართველოს ბანკი და TBC არიან, მხოლოდ ამ ორი ბანკის მოგება აჭარბებს 1 მილიარდ ლარს. აღსანიშნავია, რომ საქართველოში მოქმედი 15 კომერციული ბანკიდან ზარალზე მხოლოდ Silk ბანკი და ეისერა გავიდნენ. უფრო დეტალურად 2023 წლის წმინდა მოგება ბანკების მიხედვით ასე გამოიყურება: საქართველოს ბანკი 3 მილიარდი, TBC ბანკი 1 მილიარდი, Liberty ბანკი 91 მილიონი, ბაზის ბანკი 71.9 მილიონი, პროკრედიტ ბანკი 44 მილიონი, კრედო ბანკი 29 მილიონი, ტერა ბანკი 30 მილიონი, ქართულ ბანკი 30 მილიონი, ხალიკ ბანკი 20 მილიონი, იშ ბანკი 15.7 მილიონი, ზირაათ ბანკი 7.8 მილიონი, აშა ბანკი 6 მილიონი, ვითიბი ბანკი 203.000, როგორც თქვით, Silk Bank-ის ზარალზე გავიდა 7.5 მილიონი ლარის და ასევე ზარალზე გავიდა Payseer-ა 1.4 მილიონი ლარით. 2023 წელს საქართველოში პირველადი მოხმარების პროდუქციით ვაჭრობის სექტორმა 21 მილიარდი ლარის შემოსავალი მიიღო. გალთენტაგატის მიმოხილვის თანახმად, პროდუქციის გაყიდვებში ყველაზე მაღალი 29%-იანი წილი
brandul xelebs ucabia. Și unde modis ara formaluri vachroba, ozda 11%. Ara brandul magazebi, ozda 6% și aptia kebi 8%. Brandul xelebs bazarze sul, ormozdati companie operire, stunța, galten tagarti șefasebi, didi 8-ului sabazroțili, ormozdat 15% accept. Axa nici nu avem, cu ca nași gasuțos, brandul xelebs bazrisili, sațalul vachrobi de mirebuli și emosaulebis mihedit, cu alazi magali Nicolas Conda. Dar bazris teuxmeni teliruame este de procente cava, șemnegi cu orina bijit, hutmeni teliruame este de procente, carpuri, totchmeni de procente, spari, atim teliruame este de procente. Mimochildu este anahmat. Sakartulo și orite stramet, ozda sam trepsi, brandul Xelebi s-a șolot, ozda ruam teli, irtim este de procente, holo, schva formatebi, ruam teliruame este de procente, gaizarte. Sakartvelos Eronuli Bankis Monetarului Politikis Komitetma refinansirebis ganakveti 0,5% punktit 9%-ამდე შეამცირა. Შედეგად 184,311 მომხმარებელ სესხზე ყოველთვიური შენატანი შეუმცირდება. Პირველი დეკემბრის მდგომარეობით სწორედ ამდენი სესხია მიგმული ცვლად საპროცენტო განაკვეთზე. Ეროვნული ბანკის თანახმად საქართველოში დაბალი ინფლაციური გარემო ნარჩუნდება და მთლიანი ინფლაცია კვლავ მიზნობრივ მაჩვენებელს ქვემოთაა. Ამასთან ეროვნულმა ბანკმა მიმდინარე წლის ინფლაციის პროგნოზი წინასთან შედარებით შეამცირა და ელის რომ ინფლაცია 2024 წლის დასაწყისში მიზნობრივ 3%-იან დონეზე დაბალი დარჩება, ხოლო საშუალოვადიან პერიოდში მის ირგვლივ დასტაბილურდება. Ეს იყო გასული კვირის რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლე. Ახლა ჩვენ სტუდიაში გადავალთ და ვისაუბრებთ ქართული ეკონომიკის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილზე, ჩვენს რიტეილ ბაზარზე. მირანდა ვანჯგალაძე რიტეილ ექსპერტია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონ მირანდა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მე შესაძლოა უკვე ვისაუბრე გალთენ ტაგარტის უკანასკნელი კვლევის შედეგების შესახებ, სადაც ნახულობთ რომ ამ sectorul 21 miliard lars მიაღწია ჯამში sectorul შემოსავლებმა და ნახულობთ რომ 2018-23 წლებში sectorul 14% გაიზარდა და არსებული პროგნოზით 2024 წელს კვლავ ველი 10%-იან ზრდას. Რა დასკვნების გაკეთება შეიძლება ამ ზრდის მიხედვით? Რის ხარჯზე იზრდება ეს სექტორი? Რას მოაქვს აქ ზრდა ძირითადად? Კი ბატონო, მოგესალმებით, მივეცალმებით თქვენს მაყურებელს და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყოველთვის საინტერესო შლით ხოლმე საკითხებს კვლევებთან მიმართებაში და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან საინტერესო დაიწყეთ ეს კვლევა და ამ კვლევის გაშლა. Მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ გავთამამდით, ესე რომ ვთქვათ, კვლევების რაოდენობით, უკვე მესამე კვლევაა, რაც ამ სექტორთან მიმართებაში დაიდო და ერთი მეორეზე უკეთესი თითქოს კვლევის ხარისხიდან გამომდინარე ჩანს მიწოდების, თუნდაც საზოგადოებისთვის მიწოდების ფორმა როგორია, მაქსიმალურად არის გამარტივებული ენაზე წარმოდგენილი ეს კვლევები და შესაბამისად ძალიან დიდი, ესე რომ ვთქვათ, პოტენციალის მატარებელია თვითონ სექტორი. Კარგად აღნიშნეთ მზარდობა და ზუსტად გავაკეთებ ამაზე აქცენტს, რომ მზარდია ბაზარი. Ეს ნიშნავს იმას, რომ ინვესტორებისთვის ჯერ კიდევ ადგილი იმისთვის, რომ ინვესტიცია ამ სექტორში ჩაიდოს. 28 წელია ყველაზე, ესე რომ ვთქვათ, ნაჩვენები მომავალში, ესე ხუთწლიანი პერსპექტივით და შესაბამისად არის ნაჩვენები, რომ ჯერ კიდევ ბაზარზე ძალიან დიდი კონკურენცია, ხო? Ჩვენ საუბრობთ 50 ბრენდირებული მაღაზია, საუბრობთ ტოპ 4 კომპანიაზე, რომელსაც ბაზრის წილის ბრენდირებულ მაღაზიებში 55% უჭირავს. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ კონკურენცია ძალიან მზარდია და თქვენ შესავალში თქვენ ახსენეთ, რას ნიშნავს ეს ზოგადად მომხმარებლისთვის. მომხმარებლისთვის ნიშნავს ეს ყველაზე საუკეთესო პირობას, იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ ახსენეთ, საიდან იზრდება, ხო? Რა თქმა უნდა, მოთხოვნისგან გამომდინარე იზრდება, მოთხოვნა მზარდია ჯერ კიდევ ბაზარზე. არ არის პენეტრირებული ბაზარი, ნიშნავს, რომ გაჯერებული არ არის ბაზარის დის პოტენციალი, ჯერ კიდევ ძალიან დიდი აქვს ბაზარს, იმიტომ რომ მოთხოვნა იზრდება. ეხლა ეს მოთხოვნა იზრდება ძირითადად კვლევის მიგნებაა, რომ ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნის თანახმად, თუმცა ჩვენ ვილაპარაკეთ ასევე ტურისტულ შემოდინებაზე, რომელიც უფრო მაღალი იყო 2023-ში, თუმცა 2024-ში ამის კლება გვაქვს და კიდევ უფრო მეტი ნაკლები რიცხვია ნაჩვენები უკვე მომდევნო წლებში და შესაბამისად ძირითადი მოთხოვნა მაინც ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნიდან არის განპირობებული. საიდან იზრდება ძირითადად საცალო სექტორის შემოსავალი? Სამი ძირითადი მიმართულება: მზარდობის, ესე რომ ვთქვათ, რომელიც ზრდის, ეს არის პირველი მოთხოვნის ზრდა მომხმარებლის, რომელიც ძირითადად ადგილობრივ მოსახლეობაზეა გაწერილი. მეორე არის ინფლაცია, რაც ნიშნავს ფასების ზრდასთან მიმართებაში, როცა ფასი იზრდება, ბუნებრივია, ბრუნვა ეზრდება კომპანიებს და შესაბამისად ეს მიბულია მოთხოვნასთანაც, ხო? Ანუ რეალურად როდესაც მოთხოვნა იზრდება ბაზარზე, ნიშნავს, რომ ფასები მატულობს. გამომახვილებდი ყურადღებას, აი სულ ახლა ხან გამოიცა, რომ ინფლაცია ერთი თვის ინფლაცია 0%-ია და მოსახლეობისთვის ეს რას ნიშნავს? განმარტებას მივცემდი თქვენი ეთერის საშუალებით. 0% ნიშნავს, რომ რეალურად
ეკვალიბრიუმშია, ანუ დაბალანსდა მოთხოვნა და მიწოდება, რაც ნიშნავს, რომ ზოგადად იანვრის და სადღესასწაულო თვეების შემდეგ უკვე თებერვალი, მარტი, აპრილი სტაბილურდება მოთხოვნასთან მიმართებაში, იმიტომ რომ შემოსავალი მეტნაკლებად არა აქვს მოსახლეობას და შესაბამისად ბრუნვა რა თქმა უნდა და შესაბამისად თებერვალი, მარტი და მერე ისევ მივდივართ პიკში, ხო? აქედან გამომდინარე ინფლაციის დასტაბილურობა და 0% ნიშნავს სტაბილურ ეკონომიკას, მოდი ესე ვთქვათ, ნიშნავს იმას, რომ მოთხოვნა შემცირებული თუ არა ეკვალიბრიუმშია, ანუ მოთხოვნა მიწოდება ერთმანეთთან ეკვალიბრიუმშია და შესაბამისად ფასები გასულთვეს არ გაიზარდა. თუმცა საყურადღებო ანალიზის კუთხით, რომ არ გადავიდეთ დეფლაციაში, დეფლაცია პირიქით ნიშნავს, ანუ ფასების შემცირებას, თუმცა ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ ფასების შემცირება შეიძლება მოთხოვნის ნაკლებობასთან იყოს განპირობებული, რაც შეიძლება განპირობებული იყოს იქედან, რომ სყიდულუნანიანობა შემცირებული იყოს მოსახლეობაში, რაც ნამდვილად არასასურველია და აქედან გამომდინარე, მოკლედ ეს მოკლე ანალიზი რო გავაკეთოთ, ეკონომიურად სტაბილურია, მზარდია სექტორი, კონკურენცია ძალიან მაღალია, 50 ბრენდირებული კომპანია არც ერთ ბაზარზე, განვითარებულ ბაზარზე მაგ საუბარი არ არის და შესაბამისად ეს ყურადღება მინდა გავამახვილო ზოგადად პოლიტიკურ ჭრილშიც, აი საარჩევნო წელი მოდის და ხშირად არის ხოლმე სექტორი ამ პოლიტიკურ ჭრილში ძალიან ესე რომ ვთქვათ აქტიური, ხო? იმ პოლიტიკოსების მიმართაც მინდა გავამახვილო ყურადღება, რა ხდება ბაზარზე, ხო? ბაზარი არ არის პენეტრირებული, არის საკმაოდ მაღალი კონკურენცია, ძალიან ბევრი ბრენდი ოპერირებს და ზოგადად დარეგულირების როდესაც დარეგულირების საშუალება იძლევა ბაზარზე, ხო, ანუ რეგულაციის საჭიროება უფრო სწორად, ძირითადად პოლიტიკოსები ამ კუთხით ერევიან ხოლმე, ხო, სექტორში რეგულაციის კუთხით, არა მხოლოდ ამ სექტორში, ზოგადად სხვა სექტორებშიც. აქაც გასათვალისწინებელია, რომ ბაზარი იმდენად მაღალ კონკურენტუნარიანია, რომ რეგულაციის საჭიროება უფრო და უფრო ნაკლებია ამ სექტორში და თვითონ ბიზნეს სუბიექტები არეგულირებენ ურთიერთთანამშრომლობას. თქვენ ახსენეთ, რომ 55 კომპანია არის და ნამდვილად საქართველოში ბევრი ბრენდი არის წარმოდგენილი, მათ შორის ბევრი ადგილობრივი ბრენდი არის ადგილზე შექმნილი, ხო? ჩვენი ეროვნული წარმოება. თუმცა ბაზრის 55% მოდის 4 დიდ 4-ეულზე, ჩვენი რიტეილ ბაზრის, ეს არის ნიკორა, ორნაბიჯი, კარფური და მაგნიტი. და ასევე ჩვენ ხედავთ, რომ მოცვა ძირითადად მოდის დიდ ქალაქებში. თუმცა აი ყველა საქსურული რო შევიდეს რეგიონებში, შევიდეს უფრო გაცდეს урბანულ ცენტრებს და დაიკავოს უფრო სხვა სივრცეები. რას მოუტანს ეს ჩვეულებრივ ადამიანს? ნახეთ, უფრო ტენდენცია ასეთია. დიდ ბრენდებს ყოველთვის შეუძლიათ, რომ პატარა საცალო ტიპის მაღაზიებს მოერიონ, ხო, ჩაკლაპონ მარტივად ვთქვათ. თუმცა მათ თავიანთ ფასებიც მიყვებათ შესაბამისად. უბრალოდ მოწესრიგებული სუპერმარკეტის ქონა, კარგად რეკლამირებულის, შეიძლება ადამიანს ბევრს არც არაფერს უცვლიდეს, თუ იქ უბრალოდ ფასები გაიზრდება. აი აქ რა ტიპის სიკეთეები უნდა დაინახონ ადამიანებმა დიდი კომპანიების კიბეთო მასპინძლობისთვის ავენ უბნებში და სოფლებში. ბატონო, კარგად გადავიდა თემა თემაზე. ჩვენ პირველი ორზე ვისაუბრეთ, სადაც იყოს ინფლაცია მომხმარებლის მოთხოვნა და მესამე კომპანია არის კომპონენტი, არის გეოგრაფიული ექსპანსია, რომლის საფუძველზე ზუსტად გაიზარდა შემოსავლები ბრენდირებულ მაღაზიებს და ზოგადად სექტორს. რას ნიშნავს ეს და უშუალოდ სოფლად ცხოვრი ადამიანის ან რეგიონში ცხოვრები ადამიანისთვის ბრენდირებულ მაღაზიას? პირველ რიგში ნიშნავს მაღალ სტანდარტს, ამას მაღალი, ესე რომ ვთქვათ, ჩახედული ვარ ამ სისტემაში და შესაბამისად ვიცი, რომ ნამდვილად ნიშნავს ძალიან მაღალი სტანდარტით მიწოდებულ უვნებელ და უსაფრთხო პროდუქტს, პირველ რიგში ამაზე ვთქვათ. მეორე რიგში ხარისხის კონტროლი მოყვება არა მხოლოდ კომპანიის შიგნით, არამედ ზოგადად სახელმწიფო მაკონტროლებლების ძალიან აქტიურები არიან ზოგადად ბრენდირებული მაღაზიების სტანდარტებთან შესაბამისობაში შემოწმების კუთხით. აქედან გამომდინარე, ამ კუთხითაც მიწოდება ბრენდირებული მაღაზიების და შემოწმება სახელმწიფო კუთხით არის ძალიან მაღალი და შესაბამისად ეს პირველ რიგში ნიშნავს უსაფრთხო და მაღალხარისხიან პროდუქციას, ვიდრე დაუშვათ უსახელო მაღაზიებში, სადაც შეიძლება შემოწმების კუთხითაც ნაკლები შემოწმება იყოს, იმიტომ რომ მცირე ბიზნესებს მაინც ხელშეწყობა უფრო მაღალი აქვს, რაც კეთილშობილი მიზნებიდან გამომდინარეობს და მეორეს მხრივ ნიშნავს უწყვეტ მიწოდებას იმ ასორტიმენტზე და საჭირო პროდუქტებზე, რაც რეგიონში მცხოვრებ ადამიანს ისევე ჭირდება, როგორც დაუშვათ ქალაქში მცხოვრებ ადამიანს, ხო? შესაბამისად, ნახეთ, ძირითადად ურბანიზაცია, მჭიდრო დასახლებული პუნქტები საცალო მოვაჭრების და ბრენდირებული მაღაზიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ? იმიტომ რომ რაოდენობა მოსახლეობის მაღალია, სყიდულუნარიანობა უფრო მაღალია, მაგალითად თბილისში და დიდ ქალაქებში და შესაბამისად გაცილებით ნაკლებია ეს დაუშვათ რეგიონის მაღაზიებში, თუმცა აქაც ნახეთ, მოთხოვნა გაჩნდა და გეოგრაფიული ექსპანსია, მიუხედავად იმისა, რომ თბილისი არის დაუშვათ 52%, 47% სხვა დანარჩენი რეგიონი ჯამურა. თუ 10 მილიარდი ლარი არის თბილისში ამ კვლევის თანახმად, 11 მილიარდი ჯამურად არის რეგიონებში და ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ აჭარა, ქვემო ქართლი არის ის საინტერესო რეგიონები, სადაც ექსპანსიის
საშუალება კიდევ უფრო და უფრო მეტია. Რეალურად აი რატომ აჭარა და ქვემო ქართლი? იმიტომ რომ რეალურად მოსახლეობა და დინამიკა, დემოგრაფიული დინამიკა აქ არის ნაჩვენები უფრო მაღალი პროცენტით, ვიდრე სხვა დანარჩენში, მაგალითად მაღალმთიან რეგიონში და მაგალითად გურია, კვლევის თანახმად. Ანუ რეალურად ნახეთ, დემოგრაფიული ცვლილება მოსახლეობის ზრდა განაპირობებს მოთხოვნას და მოთხოვნა განაპირობებს ბრენდირებული მაღაზიების ზრდას. Ეს ძალიან ანუ თქვენ ამოთრო საინტერესო დაგვისარ, იმიტომ რომ ქვემო ქართლში და აჭარაში სიგნალი ზრდება მოსახლეობის რაოდენობა, რომ იქ მოთხოვნა ჩნდება უფრო მეტ ბრენდზე, ხო? ბუნებრივია, ჩნდება ანუ დემოგრაფიული სურათი, როდესაც იცვლება, დემოგრაფიულ სურათის ცვლილებას მიყვება ზრდის და სტრატეგიული აჭარაში არეგულირება ბათუმი, თუ ბათუმი შედის ამაში. იცით რა, ბათუმი რა თქმა უნდა შედის, ბათუმი რა თქმა უნდა შედის, თუმცა კვლევის თანახმად არ არის აჭარა ჩაშლილი, მხოლოდ აჭარა ამოცემული. აქ კვლევისგან რეალურად ახლა მე არ მაქვს უფლება ვისაუბრო აჭარაში რა იგულისხმება და რომელი ესე რა ვთქვათ ქალაქებია, ბუნებრივია ბათუმი წამყვანი იქნება მოსახლეობის და ზრდისთან გამომდინარე და ინტერესიდან გამომდინარე ყოველთვის მაღალია. შემდეგ მოყვება უკვე ქვემო ქართლი, ხოლო რეგიონებიდან აი მაღალმთიანი და გურია ნაკლებად საინტერესოა და შესაბამისად ნუ მერე მოდი სამეგრელო და ასე შემდეგ, რომელიც ასევე საინტერესოა. ეს ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობის დინამიკა ზოგადად და დემოგრაფია იცვლება, урბანიზაცია ყოველთვის იყო პროცესი და ბუნებრივია ეს განგრძობითია ეს პროცესი. რითეილერებისთვის, საცალო მოვაჭრეებისთვის სწორედ ის ადგილებია საინტერესო, სადაც მჭიდროდ დასახლებული ტერიტორიებია და მსყიდველურნენიობა მაღალია. ლიდერობს თბილისი და შემდეგ უკვე მოყვება რეგიონები. აი მე შესაძლოა შევახსენე ერთ მნიშვნელოვან კითხარას, ჩვეულებრივ ადამიანს ახლა გაუჩნდება არის ის, რომ ნახეთ აი ჩვენ როცა შევდივართ ასეთ ქსელურ მაღაზიებში, ну, чем საკუთარ დაკურებას გაგიზიარებთ. მგონია სულ რომ ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა, რომ იქ დასაქმებული ადამიანები არც საკმარისად მათ საკმარის არ უხდიან და არც ისე არ ექცევიან, როგორც დასაქმებული ადამიანი იმსახურებს ამას. ამასთან ჩვენ გვესმის ძალიან ბევრი აი რაღაც, ну, მე სიტყვა შემზარავსაც კი გამოვიყენებდი, ისტორიას როგორ ექცევიან აი რიტეილ სექტორში დასაქმებულები და დამსაქმებლები დასაქმებულებს, ხო? კომიკური ვარიანტები რო გადავახდეთ, თქვა რომელიც პერსონალურ ახირებებზე არის დამოკიდებული, მათ შორის პანდემიის დროს იყო ღამე დატოვება მაგალითად მაღაზიაში და ასე შემდეგ, ძალიან ბევრს გავიგებთ ასეც. როგორ უნდა გამოსწორდეს და გაუმჯობესდეს ამ სფეროში დასაქმებული ყველაზე დაბალ შემოსავლიანი ადამიანების მდგომარეობა? ძალიან ესე რა ვთქვათ, ობიექტურად რომ ვიმსჯელოთ ამაზე, იმიტომ რომ თქვენიც და ჩემი აზრით ამ შემთხვევაში სუბიექტური იქნება ბუნებრივია, თუმცა ხო ობიექტური მსჯელობის თანახმად მე შემიძლია ერთი რამ ვთქვა. ნახეთ, კონკურენცია მაღალია, განა იმაში რომ დაუშვათ მოსახლეობას შესთავაზონ უფრო მეტი, ანუ ბევრი მაღაზია იხსნება, შესაბამისად მოთხოვნა სამუშაო ხელზე, მუშა ხელზე, ადამიანურ რესურსზე არის ძალიან მაღალი. შესაბამისად ყველა საცალო მოვაჭრეს რეალურად ეხლა აქვს საკადრო დეფიციტი. ეხლა კი არა, წლებია უკვე ძალიან ბევრ ბიზნეს სექტორს აქვს საკადრო დეფიციტი და ბუნებრივია ამ სექტორსაც აქვს საკადრო დეფიციტი. თვითონ სექტორი არ გამოირჩევა, ვერ ვიტყოდი და ეს იქნება ობიექტური შეფასება იმის, რომ რამე ნაკლებად უფრო სხვანაირად უდგება თავის თანამშრომელს, ან ნაკლებ ყურადღებას აქცევს თანამშრომელს, ესეც სუბიექტურ ობიექტური შეფასება, რადგან ხელფასების თუ ვიმჯელებთ ხელფასები და მატერიალური გზით წავალთ, ხელფასები არის მზარდი სექტორში, საოპერაციო 8.1 და მზარდია, ანუ წლიდან წლამდე იზრდება სახელფასო, ესე რომ ვთქვათ, მოთხოვნა. რატომ? იმიტომ რომ ისევე როგორც კონკურენცია მაღალია ბრენდებში, კონკურენცია მაღალია ვის ეყოლება უფრო მეტი დასაქმებული და ვინ შეიცავს საკადრო დეფიციტს. ამ ეტაპზე ვარაუდობ რომ ყველა საკადრო დეფიციტი აქვს და უშუალოდ რას ნიშნავს საკადრო დეფიციტი სექტორში. თუ საქმე გაწერილია 10 ადამიანზე, პირობითად ის ადამიანი 10 ადამიანი არ ყავს, იმიტომ რომ ბევრი მაღაზია იხსნება, ესე რომ ვთქვათ, იმ გეოგრაფიულ ლოკაციაზე და შესაბამისად 10-ის ნაცვლად ყავს 5, ხო? ამიტომ ამ 5-ით ამუშავებს, ესე რომ ვთქვათ, მაღაზიას და ეს საკადრო დეფიციტი აქვს კონკრეტულ მაღაზიას. ეს არამხოლოდ ამ სექტორში, სხვა სექტორებში შეინიშნება. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ 10-ის გასაკეთებელ საქმეს 5 რომ აკეთებს, მისი შრომა რეალურად უფრო მეტად იზრდება, ვიდრე 10-ის შემთხვევაში იქნებოდა გადანაწილებული 10 ადამიანურ რესურსზე, ხო? აკეთებს 5. აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ადამიანების შრომა უფრო მძიმეა, ვიდრე იმ შემთხვევაში, რომ სრულად იყოს პერსონალი შევსებული და სრულად აკეთებდეს იმ პროცესების დაცვით საქმეს, როგორც საჭიროა აკეთებდეს. თუმცა ვერ დაგეთანხმებით ერთ რამეში, რომ რეალურად იქ დასაქმებულ ადამიანს ევალება რა? საქონლის მიღება, დასაწყობება, რეალიზაცია და ეს ციკლი მუდმივად ბრუნვანია, ან სალაროსთან ჯდომა და მომხმარებელთან, ესე რომ ვთქვათ, მუდმივი კავშირი. შესაბამისად, თუ ასევე ხელფასების
zrdas rom tavi gavanebot. Tuiton khelpasebis donesats tu davakvirdebit, es momsakhurebis sektoria. Arts tu ise dabalia momsakhurebis sektorshi tlianat agebuli, am sektorshi gatsemuli khelpasebi. Tumtsaga tkoi gamisulebi axsene da ase shemdeg, gamisula da 24 saatian momsakhurebaze tuiton momkhmarebos gaachnia motkhovna da shesabamisat, amiton maris zustat rom 24 saatian magaziebi dges dgeobit mushaobs. Akedan gamomdinare, rodesats chven gamisulaze vsaubrot, bunebrivi adamianebi romlebis დასაქმებულია ბიარიან, მათ ღამისვლა უწევთ როგორც ექცნებს და ასე შემდეგ სხვა სექტორის წარმომადგენლებს და ეს ვერ იქნება ვერცერთ შემთხვევაში მოსვენებითი სამსახურისა და ძილის საშუალება აქვს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მოთხოვნა ჩვენ ვისაუბრეთ ახლა და მე ძალიან ზოგადად მინდა ვისაუბრო, თუნდაც პანდემიის დროსაც იყო რამოდენიმე кейსი ღამისვლასთან დაკავშირებით, მეც მახსოვს ეს кейსები, თუმცა ის მაღაზიები ასევე უნდა აღნიშნო, პირდაპირ ვიყავი ჩართული და ასევე გავამახვილებ იმაზე ყურადღებას, რომ ღამისვლაში პანდემიამდეც მუშაობდა და ამიტომ არ შეიძლება ითქვას, რომ რეალურად რაიმე შეიცვალა იმ კონკრეტულ ვითარებაში. Კიდევ ერთხელ ვამბობ, ღამისვლები და ასე შემდეგ კომპანიის განვითარების სტრატეგია თანხმედრაშია მომხმარებლის მოთხოვნასთან. პირიქით, დღეს გვაქვს პრობლემა, რომ მომხმარებელს უნდა 24 საათიანი სამ მაღაზიები, იმიტომ რომ მოთხოვნა აქვს და, რა ვიცი, გაიზარდა პროდუქტიულობა მისი და ღამეც მუშაობს დღეც და ასე შემდეგ და სურვილი აქვს, რომ 24 საათიან რეჟიმში შევიდეს მაღაზიაში, თუმცა ზუსტად ამ საკადრო დეფიციტიდან გამომდინარე, ბევრი მაღაზია ვერ აუდის 24 საათიან მოთხოვნას და შესაბამისად ღამისვლა კეტება, იმიტომ რომ ვერ ნახულობ შესაბამის კადრს, რომ იმუშაოს. მესმის ეს ლოგიკა, უბრალოდ ახლა ერთი კომპანია არის რითელ სექტორში, ჩვენი კომუნიკაციების თავმჯდომარე მოდი არ დავასახელებ, რომელიც გადაწყვიტა, რომ თანამშრომლობა აიყვანოს საქართველოს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, რაც ძალიან კარგი პროექტი არის, იმიტომ რომ ადამიანები ქართულს სწავლობენ, ხო, მათ შორის და სოციალიზდებიან დედაქალაქში და ამაში ცუდი არაფერი არ არის, უბრალოდ არ მგონია რომ მათ ეს გათვლა ქონოდათ, მათი გათვლა უფრო ის იყო, რომ ეს ადამიანები მოლოდინი აქვთ, რომ ნაკლებად აუჯანყდებიან. რაც თავისთავად არ არის, თქვა სასიამოვნო შესამჩნევი, როცა კომპანია აი ამ ტიპის გადაწყვეტილებებს იღებს და ზედაპირზე ჩანს მათი მოტივაცია, რატო აკეთებენ ამას. თუმცა მე მესმის თქვენი ახსნა, რაც არის ამ სექტორის, იმედია სექტორი ზრდასთან და ფულის შოვნასთან ერთად, გამდიდრებასთან ერთად, მეტ ფულს დახარჯავს, მათ შორის იმაზე, რამდენს უხდის და შემდგომ რა კარიერას უკეთებს ადამიანებს, რომლებიც მათთან მუშაობდნენ. განმადგობა ქალთულიდან და თქვენ მადლობა თქვენ უბრალოდ ერთსაც დავამატებდი არ შემიძლია ამ ნოტით დავასრულოთ იმიტომ რომ რეალურად ძალიან ესეთ ნეგატიურ წრილში გამოთქვით თქვენი აზრი ვერ დაგეთანხმებით ამაში ჩემი გამოცდილება რაც მაგ ზოგადად ამ სექტორთან შეხებაში და როგორც ვაკვირდები ტენდენციებს აქ მინდა ვთქვა რომ რეალურად ის რომ მუშა ხელი საჭიროა და შესაბამისად ნებისმიერი ადამიანური რესურსი რაც არის შესაძლებელი available ხო ესე რომ ხელმისაწვდომი ბაზარზე ყველა კომპანია ცდილობს რომ ზუსტად ამ ხელმისაწვდომი კადრები დაიქირაოს, გადაამზადოს და შესაბამისად ყავდეს მას თანამშრომელი იმისთვისაც რომ მომხმარებელს რეალურად შეუქმნას კომფორტი და მისი მოთხოვნის შესაბამისად მაღაზია მუდმივად ოპერირებდეს. აქედან გამომდინარე ის ვარაუდები რაც თქვენ დაასახელეთ, მე ობიექტურად შემიძლია ამაზე ოპონირება გაგიწიოთ და გითხრათ რომ ნებისმიერი დამსაქმებელი არის მოტივირებული იმისთვის კონკურენციის ფარგლებში სადაც მართლა სანატრელია ესე რომ ვთქვათ კადრი რომელიც ოპერირებას უწევს მაღაზია შესთავაზოს ყველაზე საუკეთესო პირობა, რომ ის მასთან დარჩეს, რაც შეიძლება გრძელვადიანი პერსპექტივით, რადგან მომხმარებელი ყოველთვის ეძებს ისეთ თანამშრომელს, რომელიც დიდი ხანია მუშაობს მაღაზიაში, ვინაიდან სწორედ ასეთ ადამიანებს შეუძლიათ მხოლოდ ძალიან კარგი სერვისის გაწევა. ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის და როგორც ყველაფერი მზარდია, ბუნებრივია ყველაფერი მზარდი უნდა იყოს და შესაბამისად კონკურენტული დარიანობა უნდა იყოს. და აუცილებლად ჩვენ კიდევ მომავალში ვისაუბრებთ ამ თემებთან დაკავშირებით. მირანდა მანჯგალაძე, რითელ ექსპერტი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ ახლა გადავალთ ჩვენს შემდეგ სტუმართან. და ვისაუბრეთ სოფლის მეურნეობის პროდუქციასთან დაკავშირებით, რა ხდება ჩვენ სოფლის მეურნეობის ბაზარზე და როგორ უნდა მოვახერხოთ, რომ ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქცია გასაღების ბაზარზე უფრო დივერსიფიცირდეს და გასაღების ბაზარი უფრო დიდი ქონდეს. ანუ მოვახერხოთ, რომ ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქტები გავიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე. ლელა ბუხნიკაშვილი, კარტლისი კვლევისა და განვითარების მენეჯერი არის კარტლისიდან ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ლელა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სოფლის მეურნეობის საკითხების გაშუქებისას ეს შესაძლებელი მე ვახსენე, მუდმივად გას საკითხი ხარისხის კონტროლის ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. კერძოდ იმისთვის, რომ ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქცია იყოს კონკურენტუნარიანი, ჩვენ უნდა გქონდეს ადგილზე შესაბამისი რაც ორგანიზაციები, რომლებიც მათ ხარისხში ამოწმებენ და ითქვა რომ ეს ხარისხიანია, რაც შემდგომ
მათ მისცემს საშუალებას რომ ევროკავშირის ბაზარზე გავიდნენ. ჩვენ ასეთი კომპანიები ბევრი არ გვყავს, მაგრამ თქვენი კომპანია კარტლის არის ერთ-ერთი გამონაკლისი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია EGQ-ს ლაბის ოფიციალური პარტნიორია საქართველოში. მოდით მოგიყევით თქვენი კომპანიაში. დიახ, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და მოგესალმებით ყველას. მინდა თქვა რომ ჩვენი კომპანია კარტლის 27 წელია უკვე რაც საქართველოს ბაზარზე ოპერირებს. ვართ ყველაზე მსხვილი მსოფლიოს ყველაზე მსხვილი კომპანიების წარმომადგენლები საქართველოში, რითაც უსხვებთ რომ ფერმერს თავაზობთ ხარისხიან და გამოსულ პროდუქციას. ვართ ასეთი მსხვილი კომპანიების წარმომადგენლები, როგორიც არის Timac Agro, Beio, Ensesadeni, Corteva, Pioneer და ასე შემდეგ. უკვე 3 წელია რა ჩვენ თანამშრომლობა დაიწყეთ EGQ Labs-თან. EGQ Labs-ი არის საერთაშორისო ლაბორატორია, რომლის სათაობის მდებარეობს ესპანეთში და მათი მხარდაჭერით დაიწყეთ ფერმერებისთვის ნიადაგის ფოთლის ნაყოფის ანალიზი შეთავაზებრად განს საქართველოს ბაზარზე მათი ამხრივ დაკმაყოფილება სამწუხაროდ ვერ ხდებოდა. კაქედან თქვენ ყურადღება გამოხვილეთ ნაყოფის ანალიზზე, რადგანაც დღევანდელ რეალობაში ტენდენცია იმისა, რომ პროდუქცია ფერმერმა გაიტანა საზღვარგარეთ არის სარდი, ექსპორტის რაოდენობაც გაიზარდა, თუმცა აღსანიშნავია, რომ ექსპორტზე გატანისას აუცილებელია, რომ პროდუქცია აკმაყოფილებდეს ევროკავშირის რეგულაციებს. Am regulațiile მიხედვით, მაგალითად pesticidii ar unda ხდებოდეს ნაყოფში pesticidii ნაშთი. Reglamentorebuli არის 500-მდე pesticidii. Ხდება მათი ანალიზი. Თუმცა დღესდღეობით ეს რაოდენობა მუდმივად იზრდება. Თუ იზრდება რაოდენობა, რაც არ უნდა აღმოჩნდეს ნაყოფში. დიახ, რაც არ უნდა აღმოჩნდეს, მაგრამ როკავშირში ყოველწლიურად იზრდება ნუსხა აკრძალული პესტიციდების სამი. ძალიან უყვართ როკავშირს მაგნუსხის და. კი და დიდი ახალი გამოწვევების წინაშე დგებიან ჩვენი ფერმერები სამხრეთ. ის ციბრი ყომდაც კი შეიძლება მივიდეს ხოლმე, მაგრამ ნუ რა შეზამთ ეგ. იმიტომ რომ თულია, როდესაც ქიმიურ მეორე ნებაზე ხარმი ჩოლი ეს ინსექტიციდებს რო ინტენსიურად იყენებ, მე მათი ჩაგდება და გამოყენება უკვე ძალიან რთულია. იმიტომ რომ ბიომეურნეობას უახლოვდები მაგხრივ და ბიოში უკვე ძალიან ბევრი პრობლემა ხდება და გასაღების ბაზარი ჩდებით უფრო დაბალია. რა დაუბრუნდეთ პესტიციდების ნაშს მაგხრივ რაოდენობა რაღა კი ისდება, ხშირად ხდება ის, რომ ფერმერი გააგზავნის თავის პროდუქციას საზღვარგარეთ, ჩაიტანს, მაგრამ ადგილობრივი ლაბორატორია ამოწყვეს მასში ამ პესტიციდების ნაშთებს. თუ აღმოჩნდა რომელიმე ამ პარტიას უკანაბრუნებს, შესაბამისად უკვე ფინანსურ დანახარში ამიდის. ამ ხრივ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ დაგვეწყო პესტიციდების ნაშთის კონტროლი ნაყოფებში და გვაქვს საკმაოდ მაღალი მომართვიანობა ფერმერების მხრიდან. ლაბორატორიაში ვაგზავნით ნიმუშებს, სადღაც ერთი კვირის შუალედში მოგდის პასუხები და ვიგებთ მაგალითად ევროკავშირის ბაზარს თუ შესაბამება მოთხოვნა იაპონიის, რაც თურქეთის და ასე შემდეგ, ანუ სამისდანაც ვირჩევთ იმ ქვეყანას, თუ რამდენ ქვეყანაში ცურს, რომ ანალიზი ექსპორტი განახორციელოს ფერმერმა. დიახ. თქვენ საუბრობთ, რომ ფერმერების ინტერესი დიდია. აი, რაღაც ტენდენციაზე იქნება გადაყარაკოთ, რამდენად იზრდება ეს მოთხოვნა ამ ტიპის ანალიზზე, ხო? იმიტომ რომ აი მაგალითად მე მყოლია სტუმრები, აი თქვა თხილის ბიზნესიდან, ხო? და რაც საბოლოოდ თუ ჩავშლით ჩვენ სად ვარდება, რომ თხილის პროდუქცია ჩვენ არ გვაქვს ისეთი ხარისხიანი, ამოშთება ის, რომ ფერმერს არ უნდა რომ ფული დახარჯოს ყველა იმ შეწამულაზე, რაც აუცილებელია. Ну, გასაგებია, ენანება არ უნდა მიიჩნოს, რომ არ არის საჭირო და ეს თითქმის ყველა მიმართულებით ეს პრობლემა გვაქვს. ანუ ეს თქვენ მომსახურება თანხაღირს, ხო? ანუ შესაბამისად, რამდენად ბევრი ფერმერია საქართველოში ისეთი, რომელიც რა დარო ამ ტიპის მომსახურებაში ფული გადაიხადა. აი, ძირთადად ეს მომსახურება უფრო მეტად საინტერესო გახდა მოსვის წარმოებელი ფერმერებისათვის, რადგანაც მოსვის ბაზარი პირდაპირ არის ევროკავშირთან დაკავშირებული და ვინც მოსვა წარმოებს, ერთად ყველა საზღვარგარეთ გაქვს. ამიტომ პირველადი მოთხოვნა ყოველთვის არის ანალიზის ჩატარება. შესაბამისად, პირველი მოთხოვნა და პესტიციდების ნაშთი წარმოვიდა მოსვის წარმოებელი ფერმერებისგან. გარდა ამისა, დღევანდელ რეალობაში დაიწყეს უკვე გლობალ კაპის სტანდარტის დანერგვა, რადგანაც გლობალ კაპის სტანდარტი ვისაც აქ დანერგილი, უფრო მაღალ მარჟაზე და უფრო მაღალ ხარისხად და ეს ყიდიან პროდუქციას, შესაბამისად უფრო მარტივია მის საექსპორტოდ გატანაც. გლობალ კაპის სტანდარტის უკვე ავალდებულებს, რომ აუცილებელია მას ნაყოფში რა ჩატარდეს პესტიციდების ნაშთის კონტროლი და გარდა ამისა თქვენ გლიფოსატის ნაშთის კონტროლი, აფლოტოქსინების კონტროლი და სხვა განსხვავებული პარამეტრებისა. ძირითადი მომართვიანობა არის მოცვის წარმოებლებისგან, ნუშის და კაკლის წარმოებლებისგან. ხო. დიახ. მათ აქვთ მას რო თქო გასაღების ყველა აწყობილი ბაზარი ჯერჯერობით ეგ არის, ანუ აწყობილი ბოლომდე ჯერჯერობით არ არის, მაგრამ უფრო მაღალი პოტენციალი ამ ბაზრის აწყობას გააჩნია. ახჭად არის ხოლმე საუბარი ფერმერების მხრიდან შხამ ქიმიკატების ზედოზირებულ გამოყენებაზე, როგორც პრობლემაზე ჩვენი სოფლის მეურნეობის, რაც ნუ მიწვევს ნიადაგების გამომფიტვას და მიღებული პროდუქციის ტოქსიკურობასაც ხანდახან. ამ მხრივ რა მდგომარეობა გვაქვს? რამდენად სწორად და ზომიერად ვიყენებთ შხამ ქიმიკატებს და აგროსაშუალებებს საქართველოში?
საქართველოში პესტიციდების გამოყენებას დაკავშირებით გარკვეული პრობლემები რა თქმა უნდა არსებობს, იმიტომ რომ ზუსტად ის ფერმერების მხრიდან არის ტენდენცია, რომ სასუქებს და პესტიციდებს იყენებენ არამიზნობრივად. მაგათაც ძალიან ისეთ დროს, როცა სწავლობა შესაძლებელი არ არის, ამ პირიქით იყენებენ მაღალი დოზით და ვერ იღებენ ისეთ შედეგს, რაც უნდა მიიღოთ. ეს არის რეალური პრობლემა და ამიტომაც ჩვენ კომპანია კარტლისმა შექმნით ესეთი კარტლის აკადემია, სასწავლო პროექტი, სადაც ვწრილობთ, რომ ფერმერები დავატრენინგოთ და ვასწავლოთ როგორ უნდა გამოიყენოს პესტიციდები სწორად, როგორ უნდა გაანოყიეროს ნიადაგი და მიმართულებითაც მუშაობთ. ჩვენ კარტლის აკადემიამ უკვე ერთი წელი რაც აკრედიტაციაც გაიარა და შეუბრივი სასწავლო პროგრამა გვაქვს, სადაც მიმოწვეს მეხილეობის და მებაღეობის მიმართულებით უკვე სერტიფიკატებსაც კი გავცემთ. რომელი არის უფრო პოპულარული? მებოსტნეობა და მემოცვეობა უფრო პოპულარულია. და რომელი რეგიონებიდან არის მოთხოვნა უფრო თუ თქვათ არის? ყველა რეგიონიდან არის მოთხოვნას, რომელიც ამ ხელა გამოძახეთ მოსაზღვრეობიდან არ ცველოდებოდით, იმ ხელა გამოძახილი ქონდა რეალურად და თითქმის საქართველოს მასშტაბით ფერმერები მაგალითად მემოცვეობა და საოთ საქართველოში ტარდება, ჩვენს ქვეტირის ფილიალში და საველე გასვლები გვაქვს სხვადასხვა ფერმერებსაც უკვე პრაქტიკაში ვასწავლეთ იმას, რასაც თეორიულად ვეუბნებით, თქვათ როგორ უნდა დააკალიბროთ ასაწამლი აპარატი, როგორ უნდა გაუშვან ყვება, როდის შეეწავლონ, როგორ გაასვლენ ყველა დეტალს, მე საველე პრაქტიკებზე ვაჩვენებთ. და მომარჩენება იმდენად მაგ ალე ორთბილისთან სხვადასხვა რეგიონებიდანაც კი ჩამოდიან დასასწრებად. რა ტიპის კადრები აკლია ამ შემთხვევაში ამ სექტორს, რომლებიც არ ყავს და მოითხოვს მაღალ კვალიფიკაციას მათ შორის ხო ცოდნას? აი თქვენ კომპანია გაქვთ ხო, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობთ ამ კომპანიაში. თქვენ გაქვთ რა კადრების ნაკლებობა პირველ რიგში, როგორ ახერხებთ რომ მათ შორის ცოდნა განიახლოთ ამ აი ამ სექტორის შესახებ? კადრების დეფიციტი არა მარტო აგროსექტორში, ზოგადად ყველა სექტორში მწვავე პრობლემა, რადგანაც იშვიათი არის უკვე კარგი აგრონომის პოვნა, საკმაოდ რთული ხდება. შესაბამისად, ამ მიმართულებით ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს პარტნიორობა, რაც სოფლიო მასშტაბით გვაქვს, ის გვეხმარება, ცოდნა მუდმივად განვიახლოთ. მუდმივად ჩამოყოთ სასწავლო პროექტებზე, პროგრამებზე უცხოელი აგრონომები, რომლებიც ტრენინგებს გვიტარებენ, გვასწავლიან, როგორც ჩვენ აგრეთვე საველე ვიზიტებზე ფერმერებს. შესაბამისად, მუდმივად ხდება ჩვენი კადრების გადატრენინგება და მაგათი ცოდნის დონის სამაღლება. ეს საერთაშორისო ურთიერთობები გვეხმარება, რომ ეს პრობლემა ამგვარად დაუძლოთ ეს კატლის აკადემიის არსებობაც. ადგილობრივ უნივერსიტეტებთან თუ თანამშრომლობთ, მათ შორის კადრების მიმართულებით გაქვთ ეს განხილვა? კადრების მიმართულებით რაც გარკვეული კვეთა გვაქვს აგრარულ უნივერსიტეტთან, მაგრამ რაც თქვენ თქვით, მასე ჭიდრო ურთიერთობა ჯერჯერობით არც თუ ნიშნავს. მოდით აი მინდა ასე ვკითხოთ, უშუალოდ აი მიმართულებს სექტორული მიმართულებში შეხეთ, თქვენ ახსენეთ კაკალი და თხილი, ხო, რომელიც და მოცვი, რომელიც ყველაზე უფრო პოპულარულია და თქვენ დაკვირვებით რამ გამოიწვია ეს პოპულარობა? შემოსავლების პერსპექტივამ თუ მოცვის მიმართულებით, მაგალითად იმ რომ სახელმწიფო საკმაოდ დიდი სუბსიდიებით შევიდა თავისთავად? მოცვის პოპულარობა გამოიწვია შემოსავლების პოტენციურმა შემოსავლით, რომ სოფლიო ბაზარზე მოცაკმაოდ მაღალი ღირებულება აქვს, თორემ საწარმოებ ხარკი ხარისხია მოცვ მეკის გასაღების ბაზარი რეალურად არსებობს. თუ ამ ჯაჭვის აწევა მოხდება, თქვა საექსპორტო ჯაჭვის ბოლომდე, მემოცვე ფერმერებს არც გასაღების პრობლემა არ ექნებათ არანაირად. ანალოგიური არის კაკლის მოთხოვნასა და ნუშის მოთხოვნასა. და ნუში ეს ახალი მიმართულება არ მგონი ხა დიდი ბევრი რამ. ნუში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კულტურა გახდა ბოლო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ნუშით გაშენებული ფართობების რაოდენობა მუდმივად იზრდება. რომ ძალიან ცერი მოცვი და ნუში საკმაოდ პოპულარული გახდა საქართველოს განმავლობაში. ხო, მე მინდა რომ ხო, აი ნუშზე ვისაუბროთ, ვენახთან დაკავშირებით გითხავთ, მე ვენახების ინტერესი თუ არის ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ვენახები არიან ის სუბსიდიების ყველა დიდი მიმღებები საქართველოს საქართველოს ხვიდან. აი ინტერესებს თუ არა მათ შორის ისეთ პროდუქციის შექმნა, რომელიც საბოლოო ჯამში უფრო ანუ ხარისხის ზრდა რამდენად აინტერესებს? ხარისხი და მათაც საინტერესოა განსაკუთრებით იმ ვენახეებისთვის, რომელსაც საკუთარი ღვინის ქარხანა აქვს და საბოლოოდ ღვინოს აწარმოებენ. ანუ იმიტომ რომ ღვინოშიც არ რეგლამენტირებული ესეთი პესტიციდების ნაშთები, ნიტრატების შემცველობა, გლიფოსატის ნაშთი, ანუ ეს ქიმიური ელემენტები, რაც საბოლოოდ ღვინის ხარისხსაც აფუჭებს. ბოლოში ან ზედოზირებული გამოყენება მაგალითად შეიძლება დაღვინების პროცესსაც კი მოქმედოს და ფერმენტაციის პროცესსაც. შესაბამისად, მათაც საინტერესო არის ეს, რომ დასასრულდასაშვებ კონცენტრაციები რეალურად სრულდასაშვებ შეფი იყოს და არ აღემატებოს ეს მათ რაოდენობას. მადლობა ძალიან დიდი ლელა ბუხნიკაშვილი კარტლისიდან კვლევისა და განვითარების მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა დიდი. ამით ჩვენ მოვჩიცობთ მნიშვნელობას საუბარს, თუმცა ახლა ვისაუბრებთ ჩვენი მოსახლეობის არანაკლებ მნიშვნელოვან თემაზე, ეს არის ფარმაცევტული ბაზარი და ის თუ რა ხდება ფარმაცევტულ ბაზარზე, როგორ იზრდება და როგორ დგინდება წავლების ფასები და როგორ ასრულებს სახელმწიფო მათ შორის იმ დანაპირებებს, რომელსაც პერიოდულად იძლევა ხოლმე თავრობის ხტომებზე წავლების ფასის შენცირების მიმართულებით. ილონა კოკილაშვილი ფარმაცევტული
Kokiashvili, ukatsravat podishi didi, farmaceutuli kompaniebis asotsiatsiis prezidenti aris chven khemzvareli. Qualifer shestobet, rogorc gadat khavatsomedona. Mogesalmebit didi mazloba rom khart chventan ertat. Tavtonelo praktikulat mteli 2023 tsris manzilze jandats saministros khvidan chven gvesmoda aktivrad ganikhileboda ქვეყანაში მედიკამენტებზე რეფერენტული ფასების დაწესების შემოღების საკითხი, მათ შორის ყველაზე მეტი აქცენტი, როგორც ეს ეკერდებოდა, ინოვაციური ონკოლოგიური იმუნოთერაპიული პრეპარატების ფასებზე, რომ ამ პრეპარატებს საქართველოში ჰქონდა უსამართლოდ მაღალი ფასი დაწესებული კერძო კომპანიებისგან, ვისგანაც სახელმწიფო საბოლოოდ უხდებოდა მათი შესყიდვა. Jandat samnistro aseve apelirebda onkologiuri medikamentebis dafinansebis byudzhetze da ambobda rom limitis gazdas vera kherkhebda 25000 lariyan limitan dakavshirebit. Gospodo dapirebebi ro am mertulebs ragatsebis sheitsvleboda. Shezlo tvara danapirebis shesvleba samnistro. Dges ra vitareba are am mertulebt. Mogesalmebit, mesalmebit tkvens maqurabels, sakmaot kompleksuri kitkva dasvit akho tken mdiakh Teli 2023-ის განმავლობაში ჩვენი სექტორი იყო აი სრულად ბრალდებების და წნეხის ქვეშ, მინდა გითხრათ, მაგრამ მე ვეცდები რომ ეთიკობრივად ყველა თქვენს მიერ დასმულ კითხვას აი მიმართულებაზე გავაკეთო განმარტება. Veranerad ver dagetanxvebit rom limiti tundats is 25000-იანი limiti farmaceutuli kompaniebis gamo არიხსნებოდა და ამაში ჩვენ უშლიდით ხელს ფარმაცევტული კომპანიები ამ ლიმიტის გაზდას. ამას სხვა წინაპირობები აქვს ზოგადად, რომელსაც ვეცდები რომ კიდე განმარტო. Რა მოცემულობა გვაქვს დღეს ბაზარზე? Როდესაც დაიწყო რეფერენტული ფასის დაწესება, პირველი შემოღების 50 გენერიულზე, 50 მედიკამენტ გენერიულ ფორმაზე რეფერენტული დაწესების დროს, მათ შორის იყო მხოლოდ 10 ონკოლოგიური გენერიული მოლეკულა. Თუმცა სახელმწიფო კიდევ 67 გენერულ ფორმას აფინანსებდა ამ პროგრამით, რომელზედაც არ დაწესდა იმ პერიოდში და არც ახლა არ არის დაწესებული რეფერენტული ფასი. ეს იმაზე მეტყველებდა და მეტყველებს, რომ რეფერენტული ფასი იმ ფორმით გამოთვლის დროს, როგორც უნდა გამოთვლილიყო, ბევრად უფრო მაღალი გამოდიოდა ვიდრე ახლა და მაშინაც იყო ბაზარზე ამ გენერიულ ფორმებთან მიმართებაში. დიახ, სახელმწიფომ დაანონსა, რომ ის შეისყიდა ინოვაციურ მედიკამენტებს ონკოლოგიისთვის და მაღალ იმუნოთერაპიისთვის საჭირო ძვირადღირებულ მედიკამენტებს, რომელიც მართლად და ძალიან ძვირადღირებულია, რა თქმა უნდა, იმ ლიმიტებში ინოვაციურ და იმუნოთერაპიული მედიკამენტების ჩატება ძალიან რთულია, თუ არა შეუძლებელი. რა მივიღეთ დღეს? დღეს ვიღეთ ის, რომ სახელმწიფომ სრულიად გასაიდუმლოებული ფორმით გააფორმა ხელშეკრულებები. ჩვენ წარმოდგენაც არ აქვს, რა ფასებში ყიდულობს სახელმწიფო, რა პირობები შესთავაზა ამ კომპანიებმა ამ მედიკამენტებზე. შესაბამისად ჩვენ არ ფლობთ ამ ინფორმაციას და ისიც კი არ ვიცით, უფრო ძვირად იღებს იგივე ფასში თუ უფრო იაფად. მაგრამ აქვე მეორე მომენტი დარჩა, ის რომ 25000-იანი ლიმიტი კი არ გამქრალა 24 წელშიაც. არ ვიცი, არ სრულდება ის დანაპირები ონკოპაციენტებისთვის. იგივე 25000-იანი ლიმიტი არის დარჩენილი. მაგრამ ჩვენ გვაქვს სხვა მოცემულობა ახლა ამ ეტაპზე ბაზარზე. როდესაც იმ მოცემულობის დროს, როდესაც აბსოლუტურად ჩაიხსნა კერძო სექტორი თელ ამ სეგმენტში, ან ონკოლოგიის სეგმენტში, სახელმწიფომ ჩახსნა სრულად სექტორი, დარჩა როგორც მონოპოლისტი ამ ბაზარზე, ანუ სრულად მის ხელში გადავიდა აბსოლუტურად ონკოლოგიური სეგმენტი და ის თავად შეისყიდის გამარტივებული წესით სხვა გენერიულ ფორმებსაც, ინოვაციურსაც და იმუნოთერაპიისთვის საჭირო სხვა მედიკამენტ. აბსოლუტურად მთელი სექტორი წაიღო. იმ დროს, როდესაც გვეუბნებიან, რომ კონკურენცია უნდა იყოს ბაზარზე, ეს კონკურენცია აბსოლუტურად გაქრა. ანუ ჩაიხსნა სექტორი და ერთი მხარე, სახელმწიფო, დარჩა ამ სექტორში, ამ სეგმენტში. როგორც ასე ონკოლოგიურ სექტორში. მეორე მხარეს მივიღეთ ის, რომ 25000-იანი ლიმიტი ისევ დარჩენილია, მაგრამ რა შვება ამ დროს პაციენტი, როდესაც ის ამოწურავს ამ ლიმიტს და ბაზარზე სექტორის არცერთი წარმომადგენელი არ შემოიტანს ამ მედიკამენტს? ანუ რა ხდება საბოლოოდ?
sami otchitui şemdek es limiti am oitzure, bă de pacientir ce băt amliz garășe. Po ai mezi mi-ai cîțcot, păcătele deficit iar eu cu bazarze răzneai probleme. Răzneți peuri experti sau rude, ma choris am reformist dat că bam de. Miu cred că tu da prișesc cu sau rut od da sâtc cristianul, anu tu erti cu el abide xo. Dea. Arts crevo ne bă tagelua bă deficitul ne cășevit pacientir. Cașa tu trebuie ami martule bine. Tu ai amas xnit, tu ai amit xnit am deficit. Es specifiu, ai stori de zisare zalian specifiu peuri bazar. Este deficitit, trebuie să dați rebul, anertitul șemdec, este o apel de aici, o ținat să-l dăm o holebuli, rode să zucă camart, e bebuli și scrie doi bidaiți, o să am zicem tabat, camart, e bebuli și scrie doi bidaiți, o da, e o sectoris ca ce ceva, e tako privat, dar mereu surul la ceasna e sectorul. Și să vă amisat, sectorul mă da, e o imă naște, mi s-a arsebuli, naște, mi s-a mohidva, mi s-a zucă programa și adgili agar ce boda, tata, vi s-a văd, mi s-a agar, o da, interese boli, va zărze medic. Am trebuit să arda anun, să român medicamente pe șeis, e din demagra, e scoerti, e din calatis națiile, e cu arhte, ba este cel cel care medicamente anun, e to oncologiul calatze, mușaba, mi discolam un tot de botan, ce nu? Dar am ochte turcați medicamente pe șeis. Aki, dar cam un dinar, cu o companie, mamia, toves, surula ce mutana, taic, cu mara gebi, am o hidu, ki, trebuie să se zlebelie, schva bazrebide, na medicamente pe șeis, mutana, magra, e zbevra zuirie, da mi tu medezu, cu adgili agarțari, dar ce ne licar, zo sectoristui, am segment. Absolut urat, mteli, pasuhit gebloba, am pacienta bicinașe, kada i bara, sahem cipom. Când o sectorie cu uzurie, cu la noi, absolut urat, ceaixna, concurenția zic iar are sau bari, ceaixne lia, când o sectorie se arată am segment. E să risc greva de limba. Ai rotul sau rot deficit, roage să hebat cu deficit, să am opris că zatrogor un armoi, prost deficit, am șunt hoși, rare, că am crizistă în gamul sau rot. Dați factor bazar de șeic, am să cam. Vițele, geandă, ce am zis, și le-au arcos, mare, factor deficit, are de mult pare bine, am zis, alentul. Ați arunda uarcos, geandă, ce am zis, irveli, dana, pire, biromis, mohsin, irveli, rai, colo, pacient, știți, cum. Tavari de mișnovani. Romas conoda sacamarisi, tanhebi, mi s-a dus rom telic, celic canalobași, mas mirom telic, ursi da finanse blot. Es dana pirebi, saham tipo ar și asrul. Și vercerti pacient, mi tu medes rodesat sau bariaris, magal. Magal pacient imunoterapia ze romosat sin uzhulis, kide vupro, zvirat girebuli, kolebebi. Atasobit la regiuni, genuri, mizgare, și mă duc la Gasagebi, o scoai, cu antui, sa zic, cu atam, ar finanțeba. Zog șemtova și genetikuri kuleva atia ta silarit schirs. Ase ved zuiri, ex a zvorgat, cuentan, ai am pasă atasobit la regirs, kuleva mizgareșe pacienti am, ta nici nu leba, se chimizgan vermi, hrde, si zulebulia, genereuli, chimioterapii, gagrzeleba, moitrovos, mas odoma arax, ubrod fizicurat, am, anu, tu, ar muhteba limitis mohsna. Tu ar ikneba uzrul auzilebeli piroba unda iqos am qualapristvis is rom patsients kondes dafinansebuli ais kulebebi. Anu am kulebebis garashe is magali kharisxis mkurnaloba mistvis ar ikneba khelmisatsad kriteriumi udgas ertis sitqit im magali inovatsiuri medikamentebis da mkurnalobis chatarvas ai es kriteriumi udgas tsin. Ratkma unda ai deficitebis aghmsakhrovand nishnelovania konkurentsia bazars. Anu es kho arari ragats akhali know how
Acum, ყველა სექტორში კონკურენცია ბადებს, სწორედაც იმ ახალი ბაზრების მოძიებას, სწორედაც მაქსიმალურად გაწურულ წინადადებას, რაც შეუძლია სექტორმა შესთავაზოს პაციენტს. Ანუ მაქსიმალურად იფილტრება ფასები, მაქსიმალურად ცდილობენ ახალი ბაზრების მოძიებას და ამ ნაცვლად სექტორი აბსოლუტურად სტაგნაციაშია ამ სეგმენტში გაჩერებულია და რაც მთავარია, საერთოდ პროგნოზი არ აქვს მომავალში რა მოხდება. Trei chenuat absolut a dar a prognozire pentru că aram xolod oncologiul medicamente pentru imarte băs. Chen haruțit xval ra cronicul sector segment ce e băs. Anu rogurunda moi xes farmaceutului companie bici avut ne naxali bazre bii moi dion magali xaris xis xazvusva magali xaris xis medicamente bii maximalurat misage pasat. Samtu xaro chenuat xare bii cu ana samtu xaro dvart xare bii mosaxle obit masjid deba meti pina მეტი ფინანსირება იმისათვის, რომ მას ჰქონდეს მაღალი კლასის მედიკამენტები ხელმისაწვდომ ფასად. Ამისთვის არის საჭირო რეიმბურსაციის მექანიზმების შექმნა. Ისე კი არა, რომ მოჭრა რაღაცაზე ფასი არა სწორად დააწესო და თუნდაც ის რეფერენტული ფასი შემოიღო ისეთ კრიტერიუმებში, რომელშიაც მხოლოდ იძულებული იქნები, რომ მესამე ქვეყნის ბაზრებიდან შემოიტანო მედიკამენტი და მაქსიმალურად გაწურო, მაქსიმალურად დაიწყო ბაზრის ფილტრაცია აი ამ მიმართულებიდან. Ჩვენ ამას ვითხოვთ, მაღალი კლასის მედიკამენტები დარჩეს ბაზარზე სწორი ფასების რეგულაციის პირობებში. Ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ილონა, წარმატებებს გისურვებთ. Ამით ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასრულებულია. Ჩვენ ახლა სარეკლამო ფაზაზე გავალთ. Გადაცემის შემდეგ ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება დიმიტრი შაშკინი, ერთიანი ნაცნობი მოძრაობიდან და ვისაუბრებთ ამ პარტიის ეკონომიკურ გეგმებთან დაკავშირებით.